მოგესალმებით ჩვენ ვიმყოფებით გრემში ერთ-ერთ მორიგ მონიტორინგზე პომიდურის კულტურაში. Ჩვენ ვიცით რომ აღნიშნულ ნაკვეთზე გვაქვს გაშენებული ორი ჯიშის პომიდორი, ეს არის ვარდისფერი და ეს არის წითელი ანუ ლალინი. Ხედავთ თუ რა მდგომარეობა არის ნაკვეთზე. Დაფიქსირდა წინა მონიტორინგის შედეგად დაფიქსირდა ხვატარის გავრცელება, ხვატარის მატლის, რომელიც საგრძნობლად იყო გავრცელებული ფართობზე და აზიანებდა ნაყოფს, ასევე კოლოფისჭია, რომელიც აზიანებდა ყვავილს. გატარებულმა ღონისძიებებმა, კერძოდ დაზიანებული ნაყოფების მოკრეფამ და გამოტანამ, ასევე ბიოპრეპარატებით შესხურებამ, დღეს უკვე დაკვირვების შედეგად ჩვენ დავაფიქსირეთ უკვე მკვდარი მატლები, რაც იმას ნიშნავს, რომ წარმატებით განხორციელდა დაგეგმული ღონისძიება და გამოიღო შედეგი. Რაც შეეხება დღესდღეობით სამწუხაროდ დაფიქსირდა დაავადება უკვე, რომელიც ერთ-ერთი სერიოზული დაავადებაა. ამიტომ ჩვენ ავიღეთ ნიმუშები, რათა გადავაგზავნოთ ლაბორატორიაში და ლაბორატორიამ დააზუსტოს თუ რომელი სოკო იქნება ეს თუ ბაქტერია გამომწვევი და როგორ დავგეგმოთ შემდგომში ღონისძიება, მასთან ბრძოლის ღონისძიება. Vizualuri დაკვირვების შედეგად საველე პირობებში სავარაუდოდ ახასიათებს აღნიშნული სიმპტომები ბაქტერიულ დაავადებას და ასევე ახასიათებს სოკოვან დაავადებას. Ამისთვის ჩვენ სანამ გვექნება ლაბორატორიის პასუხი პროფილაქტიკური შესხურება ჩატარდება სპილენძის შემცველი პრეპარატით, ვინაიდან არ მოხდეს უკვე საღ მცენარეზე გავრცელება ამ დაავადებების და ასევე კონტროლისთვის კიდევ ერთხელ მოხდება შესხურება მავნებლების წინააღმდეგ. Შემდეგ უკვე როდესაც დანამდვილებით გვეცოდინება გამომწვევი, თუ რისგან არის გამოწვეული, უკვე კონკრეტული ჩარევით მოხდება მასთან ბრძოლის და ბრძოლის ღონისძიებების გატარება. Რაც შეეხება სხვა მდგომარეობას, ხედავთ ჩვენ რომ კონკრეტულად ამ ნაკვეთში ვარდისფერში, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, გვაქვს ნაყოფის დამსხვრელების პროცესი და გვაქვს ყვავილობის პროცესი. Აღნიშნული პროცესები გვაქვს, რა თქმა უნდა, წითელ პომიდორში, სადაც გეგმავთ ჩვენ უკვე ყვავილის შესანარჩუნებლად მივცეთ ფოთლოვანი გამოკვებით სხვადასხვა ელემენტები, რაც ხელს შეუწყოს ყვავილის შენარჩუნებას. Რაც შეეხება ნიადაგში, ჩვენ ნიადაგში ყოველ 10 დღეში, 10 დღის ინტერვალით ვახორციელებთ ბიოპრეპარატების გამოყენებას, ორგანული სტიმულატორების გამოყენებით, ორგანული პრეპარატების გამოყენებით, ფერტიგაციის მეშვეობით მცენარის გამოკვებას. Სავარაუდოდ ჩვენ დაახლოებით ორ კვირაში გვექნება უკვე მწიფე ნაყოფი, უკვე კარგად გამოხატული მწიფე ნაყოფი მცენარეზე და შემდეგ უკვე მოხდება მოსავლის აღებაც, მოახლოვდება და შესაბამისად უკვე მოხდება შეფასება და განსაზღვრა უკვე ნაყოფის მიღების ხარისხის და ასევე მისი სისუფთავის, თუ რა არის და როგორია და მთელი წლის ჩვენ მოწვალებამ რა შედეგი გამოიღო.